საღამო მშვიდობის მეგობრებო, მოგესალმებით. მოგეთა ეს ვიდეო ლაივი ახლა მინდა სპეციალურად ჩავწერო ერთ საკითხთან დაკავშირებით, რომელიც ჩემს მიმართ არის აგორებული რა. აგორებულია ეს სიბინძური. ვინმე საერთოდ უნდა საერთოდ თავის მართლლებასთან რამეს ვაპირებდე. უბრალოდ მინდა ამ ჭორების გამავრცელებელ საზოგადოებას და ადამიანზე 1000 სიბინძურების დამბრალებელ ჯოგს გამოეხმაურო რომელიც არ ჩემს თამარ 1000 საზეიგრობა გამიგონია დაწყებული პედოფილიის დაბრალებით, მამათმავლობის დაბრალებით, თო ამის გამო ციხეში ვიჯექი. 1000 ის ვითომ 6 წელს მხედრიონელი ვიყავი და 1000 1000 ბინძურები გამიგონია და აი არც არც კი ღირდა იცეთ რომ რაღაცა ამაზე აი ესეთი ავატყოფი ხალხი مينს ამას იჯერებს ბევრი არის და ა თვითონ ვინც ამ ტყuilებს ქმნის, ესა უშროების სამსახური, სუსი და მისი ირთხები, ეს ლიბერალული შტო და არც კი ღირს ამ ამ ხალხს არ დაასუખી გაწე, იმიტომ რომ ნაგავს, რათაც უფრო გაქეკავ, მეરે უფრო ყარს, ამიტომ, ოდესაც ასეთ საქმეებთან გიწევს შეხება, რომელიც ქვეყნის бет შეხება, მსកავსი ბინძურებს ყოველთვის მოგიგონებენ და ათასი იარლიყს მოგაკერებენ. ამიტომ თუ ამისთვის მზათ არ ახარჯობია საერთოდ არ შეიძლება ამ ყველაფერს და ძალიან კარგად ქონდა გაცნობიერებული თავიდანვე ამ გზაზე რა იქნებოდა და როგორ იქნებოდა და ამიტომ ძალიან ფეხებზემკიდია ეგ ყველაფერი ვინას დამაბრალებს და ვინას итყვის ეგ ჩემ მე რას ვიტყვი და მე რას გავაკეთებ ჩემთვის ესაა მთავარი მაგრამ უბრალოდ ეხლა rato ვამბობ ამ ყველაფერს რადგან ნუ აი მოკლედ ამ ჭორმა მოიცვა ჯერ საქართველოს, ნუ ამrau მა ჩემო მეგობარმა დამირეკა ეკანდე სოფლებშიც კი. აა გავრცელებული აჭორი, რომ მე თੁਰმე ეს რა ქვია უკრაინაში დაღუპული ჯარისკაცების მიცვალებულების შეურაცხმყოფელი სიტყვებს ვამბობ თੁਰმე და გავრცელებული აა 1000 ბინძურიები, მათ შორის აი ინტერნეტშიც აგეთ ეს მინდა აი ამას გამოეხმაურო უბრალოდ და უთხრა რა ამ ხალხს ეხა ვისაც უნდა მოსმენა მოისმინოს და ვისაც არ უნდა მოსმენა აი ამ ჩემ ფეხებს რა უსმინოს სწორებს ჩავთვალე საჭიროთ აი აი ესეთი ბინძურებიებს მაგალითად და ესეთებს ავწელებენ ესეთი ნაგავი ხალხი და მე არ ვაპირებ ეხლა ამ ხალხთან არც დისკუსიაში შესვლას და არც პასუხის გაცემას უბრალოდ მინდა გავაკეთო ამ საკითხთან დაკავშირებით გამოხმაურება და ჩემი პოზიცია რომ ერთხელ დამიფიქსირებია აა ამჯერათაც დავაფიქსირო ამ საკითხთან დაკავშირებით. ხო ზოგი იმidan, რა ქვია, ამერიკიდან მირეკავს უკრაინაში نابრძოლი, რა ვიცი, მე ამერიკაში რო წავიდა და შენ ჩვენ ბიჭებს რა ქვია, rato ეხები და ის და ის და რა ვიცი, ახ დავიღალე რა მე ამ ხალხთან საუბрис და ახსნეს არც თავი მაქვს არც ნერვები მაქვს არანაირი а вот вагает епагер 간ฉа데бас та ვისაც უნდა მოусვინოს цუხელი მომწერა убралот рато გადაучყიდა ეს ვიდეო ლაივი ჩამწერა цუხელი მომწერა ერთ-ერთი დაგუპुलिस цолმა кრევმა და ამით ხარ რომ შენ რა ჩემ ქმარსო რატო რატო ლანძღავ და რატო ეხებიო ჩემ ქმარსო ვინავე უთხარ შენი ქმარი მე არ ცვიცი შენ ვინახარ და შენი ქმარიც ვინ იყო ისიც არ ვიცი მეთქი ასე და ასეო ამ ისო ისაო არ ვიცი მე უთხარი კაცო რუდი შევეხე მეთქი გამახსენე მე უთხარი ან postId-ს თუ დავწერე ან სიტყვა თუ თქვი, რა მე თქვა და არაო, შენო შეეხეო. ნუ. ვერც იმას მეუბნება, ვერც ამას მეუბნება და აიხლა გამწარებული ადამიანია და ა რაუნდა მელაპარაკა. ადექი, მე რა გადავხედე ვის, Facebook-გwerts და ტრაგედია, უბედურება. ახალგაზრდა ბიჭი, იქ, დაუპული, ანგელოზივით, შვილი დატოვებული, ძოლი და ჩემი ქმარიო გმერი არისო, კი ბატონო, არის გმერი და არის უკრაინის გმერი არის მეთქი, მერე ჩემგან რა გინდა თქვა კაცო? როდი შევეხე მეთქი. რაცაა ესეთ სიბინძურებს აგორებენ, უბრალოდ მინდა ამ ყველაფერს პასუხი გავცე რა. უკრაინაში გუმის დაჭერების ღრიდა ახლა კი არა, 2014-დან. აა ამ ომში ჭirdებოდათ სახელზე მასალა. ახლაც, აი დღესაც უკვე დაწቀბულია, ევროპაში დაწቀბულია, იმიტომ რომ სახორცე მასალა შემოაკრდათ. ძალიან ბევრი არის დაუგнули. ვაიცი 500.000 კაცამდე არის საუბარი. და ახაც გამოქცეულ უკრაინელებს, აგრეთვე ფრანკფურტში მოკიდეს ხელი რამოდენიმეს და დეპორტაცია გაუკეთეს, იმიტომ ითხოვს რეჟიმი. ასეთი ასეთი დავალება აქვს. ხორცში თქვენი უკრაინელების, ირაღი და ტყია წამალი ჩვენი და იომეთ. და ქვეყანას რომელსაც 12 მილიონი ტოლვილი აქვს, 40 მილიონიანი ქვეყნიდან 12 მილიონი ტოლვილია, მათ შორის 4 მილიონი ნახევარი რუსეთში. ეს მარტო უმის დაწყების მომენტი და ხო? აკლდებათ ახლა ეს სახორცე მასალა და ამ სახორცე მასალის მოგrowება ამათმა დაიწყეს, მთელი მსოფლიო და. 60 ქვეყნიდან დაქირავებულები ყავდა ჩაყვანილი. მათ შორის საქართველოსი იყოს злірий пропаганда. იყო ძალიანი პროპაგანდა, რა თქმა უნდა, არსებობს ამის მიზეზი, რომ რუსეთთან საქართველოს ამ ომებიდან გამომდინარე ბევრი სიმწარე გააჩნიათ და აი და აი რუსეთში უკრაინაში იძიეთ შური, შექმნეს ასეთი აი ესეთი ტერმინები დაამკვიდრეს რა საზოგადოებაში, რომ ჩვენ უკრაინაში ვიცავთ საქართველოს და უკრაინაში ਵებრძვით საქართველოს მტერს და აი ესეთი მითები მოიგონეს, ააწყეს ეს ყველაფერი და კულეთ ამით დაიწყო ყველაფერი. ნუ პირველივეა მსხერპლი, მე გეტყვით აგი. პირველივეა მსხერპლი 2014 წელს ქუთაისელი ბიჭი იყო. გრიგალავა იყო გვარად, აი გაჩვენებთ რა. აი ეს ბიჭი. აი ეს ბიჭი იყო 2014 წელს დაიღუპა, ჩამოასვენეს. თავის დროზე ქართულジャーში მსახურობდა. აგდე შეთაშორის ახალაიების დროს შეერაღებული ძალებიდან მერე უკრაინაში წავიდა და იქ მოკლეს და მახსოვს რაឆონებული მამაჩემი ვიყავით პანაშვიძე წასული ხარების ეკლესიიდან ქუთაისიდან გამოასვენეს და თელი ეს ბიუნაგავი თელი ეს ნაცების ბიუნაგავი იყო იქ თავმოყრილი. ახლა ეკლესიაში და ასე შემდეგ ვითომ ვითომ ძალიან გული წდებოდათ და ვითომ ძალიან ტიროდნენ გმირებს ეს ხაბაზები ეს თარგამაძები ეს ეს ფელი საბოზეთი იქ იყო და რატო ვამბობ ამას იცი? I am satsodavis, I am saqali biçis. მეუღლეც ავატყופიყავდა და მეუღლის კარდეცვლილია. Ну, Григолашვილი უკაცრავად, Григолашვილი, მაパტია, მაパტია ეგია. Григолашვილი ხო, პიკალავა. და I am საწყალის პატარა ბავშვი პატარა ბავშვი ბებიასთან ქუთაისში საგრემიოროში სახლიყარი არ ქონდათ мама და ეღუფა დედა ავატყავდა და ბებიასთან ათევდა ქუთაისში ბებია დაბ্লাგებლად მშავდა თეატრში და თეატრი საგრემიოროში ათევდა გამეს ამ საწყალის შვილი აი აგერა ეს პოსტი და ეს სტატია არავის ამ ამ საწოდავის არც წოლი გახსენებია, არც შვილი გახსენებია. და აი ასე უბედურად დაუბლდა ის ბავშვი და გაუბედურდა ოჯახი და ასე შემდეგ. იმ დროიდან მოყოლებული ყოველთვის ვამბობდი და ვეუბნებოდი ყოველას რა, მეგობრებსაც ვეუბნებოდი რომ რომელიც ბევრი იყო მლამაც გასულები იყო. არ არის ეს ისომი, სადაც ქართველი ადამიანი უნდა მიდიოდეს და ეწირებოდეს. ეს არის დაძგმული დიდი ძალების მიერ უბედურება, რომელსაც ჭირდებათ სახორცე მასალა ამ ხორცაკებში შეყრიან. უკრაინელსაც, ქართველსაც, პოლონელსაც არა აქვს მნიშვნელობა. იქამდე ამერიკის ნიუ-იორკის მეტროებში გამოკრული იყო ეს რო ბომბჯები რო იყვნენ დაიღალეო მეტროში ძილითო მოკიდეთო მოკიდეო იმასო იარაღს ხელ და წადი უკრაინაში საომრად. იმიტომ რომ ეს დიდი პოლიტიკის ამბავი არის და ამ დიდი პოლიტიკის სიბინძურის ანარექლმა გაიარა საქართველოსი და აი ამდენი ამდენი უბედურება და ამდენი სიმწარე ნახა ქართულმა ოჯახებმა. და ვისაც ხედავდით თქვენ, ვინც ამ ომის რეკლამას ეწეოდა, ხო? იგივე ის ეგრეთ წოდებული ეგ მერი მამულაშვილი იგივე ის ვანო ბახმუტელიო თუ სადაური არ ვიცი იგივე ის ხაბოზი იგივე ის თარგამაძე იგივე ის დომენიკოია თუ მამგოია დომენიკო მანგო მანგოია როწავიდა და ხალხი რო წაიყვა უკრაინაში საუმბად მე ისინ იქ დატოვა მაგაში ფულბლომათა იყო ჩამოვიდა ეგერ ახ წამuplaguli live-ებს წერსაც საქართველოში სოფელს ვაშენებ და ეს უბედური ხალხი კი არიან მიწაში დაწყების ღდიდან არაერთი live-ი მაქვს ჩაწერილი, არც ერთი კარტი, არც ერთ მართლმან ფეხიcar უნდა გაადგას, არ უნდა გაადგას. რატო არ უნდა გაადგას, იცი? ჩვენ არავინ არ დაგხმარებია. ჩვენ არავინ არ დაგხმარებია, ესა ტყუილი. ესა სიბინძURE და ტყუილი და ესეც ლეგენდებია, გებული. ამ ყველაფერზე აუცილებლად, აუცილებლად გავაკეთებ დაცრულებით ბლოგს. სინამდვილეში უკრაინამ და უკრაინელებმა ჩვენ რა გაგვიკეთეს 90-იან წლებშიც და ახლაც. ხოდა ეს ყველაფერი არის იმისთვის, რომ რაც შეიძლება ბიზნესია ჩაულებრივი. რაც შეიძლება მეტი სახორცე მასალა გავიდეს საქართველოს. და ვისაც ხედავთ თქვენ აი ამ ხალხს, ომის დაწყების დღიდან დღევანდელ დღემდე 500 000-მდე ადამიანია მყვდარი. მაგენიაც ერთერთი არის ამ მყვდარი. მაგენი ყველა კარგათ არის. ზოგი დაセირნობს, მათ შორის არ შეიძლება ალეკო რო იყო. შრო არის პარლამენტარი. ვითომ რო ჩველი და უკრაშულის არ იყოს და ვითომ რო იომა უკრაინაში და მეરે გამოვიდა და მეરે ზოგიერთი მენ წერს რო, "ენ ბიჭო სად გიომია ჩვენ?" თქვენ ხო იომეთ? თქვენ ხო იომეთ, კაცო? თქვენ ხო თავდადებული გმირები ხართ, ვაშკაცები ხო ხართ? აი ბოროდინო ნაბრძოლებივით რო ლაპარაკობთ ამ იმას. ეგერე არ შეიძლება ალეკოც საუბარია და უყეთ ეს ამ მომზ რეკლამა. წაიყonis უამრავი ქართველი და უამრავი ქართველი გაამწარეს და გაუბედურდა და როგორი როგორი ექსცევიან შემდეგ მისდანატოوارებს და როგორი ექსცევა აი აგერა ფაქტი და ასეთი ფაქტი არის უამრავი მე ადრესს მითქვია და ახლაც ვიტყვი და გავიმეორე وينც არის იდეით წასული ადამიანი იქ და وينც უამრავია ეგეთი გამწარებული ადამიანი უამრავი არის რომლებმაც ახლი კარი ოჯახი და აკარგა და არის კატეგორია ამ ადამიანებს რომლებიც წავიდნენ უკრაინაში მართლა იმისთვის რომ რუსეთის იმპერიასთან ანგარიში გაასწору აი იდეინი ხალხი ბjó კაცთან ვაახლობლო დავით მარტიშვილი თვითონაც იბრძოდა და შვილიც მოიკლეს შვილიც მოიკლეს უკრაინაში ჩააცო იარაღი რო მიხვდა რო გაიგო რა სანაგუესთან მქონდა საქმე და წამოვიდა კაცი იქეთა ამოვიდა შეეშვა ეხლა ვინმე გამომიხვალთ აქ და იმას და ეს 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 ავატყופי ხალხი მარტიშვილს რომელიც ამდენი წლები კიბძო და უძახო და რუსეთუმეს აღარ მინდა ბიჭო იმაზე ლაფარაკი აღარ მინდა უბრალოდ იმაზე ლაფარაკი თუ იქ რაც ხდება იქ რასაც აკეთებთ ამ გამტარებულ ხალხს ჩასულ ხალხს კიდე 500 500 დოლარს იქეთ არ თმევდნენ იმაში, რა ქვია, კონტრაქტორს ხელი მოეწერათ. არ მინდა ამ სიბინძურეებს ე ლაპარაკი, ნუ გგონიათ, რომ არ ვიცი. ძალიან კარგად ვიცი, ყველაფერი იქვამდე ვინ როგორ დაიგუპა, ეგიც ვიცი. მე მე არ ვარ ის კატეგორია ადამიანის, რომ მიცვალებულში ჩემსაც კი არა, პრეს მიცვალებული როიყოს, იმას მოაყინო შეურაცხყოფა. მაგასე ხო ბინძური ხალხია, აგორებენ ახლა ამ ყველაფერს. ხოდა გორონ რა მე ვპასუხობ ამ ადამიანებს ასე. უკრაინელები არიან ისტორიულად. კიდე ერთხელ ვიმეორებ. უკრაინაში უკრაინისტვის თავი დადო 100 000ობით ქართლმა. პირველ სოფლიო ომში, მეორე სოფლიო ომში, ბაგრატიონების ომი იყო. აი თუნდაც ახლა ომი აიღეთ, თელი ისchernaya ziemi უკრაინის არის ქართლების სისხლით გაოخيერებული. ეს არის სიმართლე. და ათასი გმირობა ქართულს. თვითონ უკრაინა იმ უზარმაზარ ტერიტორიებში რო არის, ისიც ქართლის დამსახურება და სტალინის დამსახურება. დაწቀბული აი მრვაოლკით, მიმატებული კარპატების მხარე და მიმატებული ჩერნაუცე და ის, რომელიც რუმინეთს ჩამოართვა მეორე მოსფლეობის მე. بِჯო, რავალი გაგვიხთა ჩვენ ამ ხეყნის, რავალი გაგვაჩნია ამ ხალხის. ახლა რაც შეიძლება ერიო რო თურმე ერსო ეხები. ყოველ შემთხვევაში მithქვია და კიდე ერთხელ გავიმეორებ. არ არსებობს სუდი და კარგი ერი. არსებობს სუდი და კარგი ხალხი ყველა ერში. რაც უკრაინა არა ამხრივ გამონაკლისი და გეტყვით პირდაპირ მე ჩემი პირადი გამოცდილებით, ჩემი irl-ის მეგობრების გამოცდილებით 10-დან 9 უკრაინელი ვინ შეხვდریہ არ წერია ის არც კაცში არც ღირსებაში არც ადამიანობაში 12-მა მილიონმა მიატოვა მისი ქვეყანა და არ მომოს და გამოიქცა და აქ დარბიან და слава უკრაინის გაყრიან ქუჩებში ძალიან კარგი იქნება თუ მოი კიდებენ ხალხს და გაყრიან იქეთ უკან კაცებს ყოველ შემთხვევაში და ალბათ ძალიან მალე ასე იქნება და ვიღალე რა მე ამ დეზერტირებ ზე საუბريط რა დავიღალი ხო და რა გინდათ ერთი აი გეკითხებით ერთი რა რა გინდათ რა შევამბობ იმას რაც არ ყოფილა რაც არ მომხდარა ა რად და რა გინდათ ბოლობოლო ვერ გამოვიტანი აზრი არ მიმაჩნია რომ საერთოდ საქართველოს ყავს რომელიმე მოძმე სახელმწიფო აი არ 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 მიმაჩნია არ მიმაჩნია იმიტომ რომ არც ერთი ქვეყანა არსებობენ აი თურქეთი და აზერბაიჯანი ეს არის ერთ-ერთი ორ სახელმწიფოში. ერთ-ერთი იგივე საწრონაობა, ერთ-ერთი იგივე ენა, ერთ-ერთი იგივე გენტიკური წარმომავლობა. ეთნიკური ჯგუფი. რუსი, ბელორუსი ორ ერი სხვადასხვა სახელმწიფოში. იგივე იugoslavის ქვეყნები. ნუ ახლა ეს წენა არის უბრალოდ გაყოფილ თორა სისხლის მათი ساوي ხალხი. כן არ קופס השתי השתי חלכי רה איש ויגצא קתאמאזם צר געצומדיו רה תן אה אואטקוס קארטולי צר אקיטואס ארוסע אר ישסי ראסאפס רוסולי שריפטיט צרס אוקראינס פטריאטי אמין דצחול באבוא אחלה דסאבלוקאד דמי קופפי דקידה הרטי רה מ אגר אביסטן קוק קאמצ ארואפירב דאראביסטן ארביס אחסנס ארואפירב רה קידה הרחיל געוונן დაიწყეთ ლანძღვას, გინებას, აი, დარეკვა, მელაპარაკე, საქმე მაქვს იმთან, შენ ბიჭო უკრაინაზე რა თქვი. ეგრევე, ეგრევე გაგიშვეთ ბლოკირებაზე. აი, იქეთკე რა, იდინახუიზე როგორც იცით თქმა. მე ამდენის სირის მომსმენი არავარ. დავიღალე. ერთი ქართველი ბიჭი მოკლეს. ერთი ქართველი ბიჭი მოკლეს. რაც თქვენ ბიჭო ისტორიკა ატეხეთ. რაც თქვენ ჰისტერიკა ატეხეთ. ას თქვენი ისტერიკა და ცივილ-კივილი ატეხეთ და უკრაინელი ძაღლების გვერდით დადექით, დედალი ძაღლების გვერდით. ქართველი, ოღონ ბიჭო, ქართლის წინა აუნდე ძაღვიდეთ და ეშმაკს შეეკრებით. და ეხა გამოდიხართ, მერე და თქვენ უკრაინაზე. ქართველი არ გიყვართ ბიჭო, უკრაინელებზე გაგიჟდით? აი აქ ეხა ამ წელს რო ინგუშებია ჩვენი მონათესავე ხალხიაო ისტორიულად თქო. ჩმოძმო ჩვენ საერთოდ კავკასიური, iberi, კავკასიური ობჟახის ხალხი ვართ, ყველა მონათესავე ხალხი ვართ. ყველა მონათესავე ხალხი ვართ, მაგრამ შორის ის აბსურები ამათ რო კითხო რო ასე ეძახიან დნმ-ური კავშირით 75% ქართელს და აბსურას, დნმ-ური კავშირი ერთ და იგივეა რა. იმით რომ ერთ დიდი კავკასიური ობჟახის შვილები ვართ, მაგრამ არ არიან ესენი სახელმწიფოები. ესენი არიან და მათ შორის რელიგია რელიგია გვყავს ამ ხალხთან ჩვენ ქრისტიანები ვართ ესენერან მუსულმანები კი ნათესაური კავშირი გაგვაჩნია მას ნათესაური კავშირი კორსიკელებთანაც გაგვაჩნია და ბასკებთანაც გაგვაჩნია ესენი დამოუკიდებელი სახელმწიფოები არ არის მე ამოსგულის ხოლთ თوارა ქართველების მონათესავე არი მთელი რასაც ქია ჭეშმარიტი კავკასიური რასები მაგაზე მე არ ამართლაფარაკი ამისი ნებზე ამდენ ბინძურა, მე უხსენი, ყლას ხელ ახლა, ყლას თავიდან ბოლომდე. რა გინდათ ერთი? რა შევამბობ იმნაირს, რაც არც არ მithქია. მე არ რა, ზელენსკის რეჟიმი არ ანგრევს მართმადიდებlur ეკლესიებს? რუსული ლამის მართმადიდებლობა, რამის რუსულ ਸਰწმუნოებად რო გამოაცხადე ეს? არ ხდება ეს? არ ხდება მაგ უკრაინის ჯარში ტრანსგენდერი და პედარასტების პარადები არ tartarდება და ტრანსგენდერები არა ყავთ ეს რა ქვია გენერლები და ჭკუას რო ასწავლიან როგორ უნდა იომონ რა ვიგონებ მე ამას რა 100 არ არის ხო 100 არის რა მე ვიგონებ იმას რო საქართველოს და ქართლიელჩის და ჩვენი ქვეყნის მიმართ მიუხედავат იმ ჰუმანიტარული დახმარებისა, მიუხედავат იმდენი მიღებული დევნილებისა, იმდენი პოლიტიკურ სარბიელზემ ხარდაჭერისა, მაინც უმアドურები არიან და ცხვილია გაბზუებული და ეს ჩვენი მართლა ბოდიშთ ეს მეტრაკე პედარასტი ჩვენი ხოცური მთავრობა, ჩვენ цамხრივ რეჟიმში ვაგრძელებთ უკრაინასთან მეგობრობა, უდამოყარო წოველები, უდამოყარო წოველები. цамხრივ რეჟიმში უთავმოყარეო შიბაკები, ესენი მოღალატეები, მარტო მისაღთან რო შეუძლიათ ბრძოლა. და ესე იგი, რა, ზელენსკის ზელენსკიმ და ამ არდაჟილდოა საერთოდ მოარამია იმითი, რა ქვია, ღირსების ორდენი თუ უკრაინის. მე მე მიფურთხებია იმ სახელმწიფოისთვის და მე მე მიფურთხებია იმ რეჟიმისთვის, რომელ რომელ და იმ იმ სახელმწიფოებრივ სისტემაში სადაც გაბוניა, ისა გაბურია, გვარამია გმირია. რა, ქართველების სისხლის მსწოველები, მთელი ეს სანაცეთი დაწቀული ადეიშვილებით, თავიანთი نابოზარი состаვით საყვარელიძებით, იმენით, რა, უკრაინაში არ არის? არიყვnen? არ ინახავდა უკრაინა ყველა نابოზואר მოღალატე ნაცს? არიყო ასე? რა, უკრაინა არ მონაწილეობდა ზვიად გამსახურდიას და ეროვნული მოძრაობის წინააღმდეგ? იგივე ბალტინის დესანტით დამხობაში და სისხლის ღრაში სამეგრელოში არისო ეს ასე? უ 2008 წლის ომიო რო ეძახი თუ რა უკრაინიდან არისო ის ჯარტი ناقიდი რომელმაც ახეوارზე მეც გასროლა რო არ შეიძლება და რა უკრაინამ არ გაგვიკეთა ეგ ყველაფერი? მე ვიგონებ ამას. დაიხოკ უ გამოვა ვინმე კიდე და слава უკრაინე და თავი უნდა და. ვაი თქვენ პატრონს ვიძია. ვაი თქვენ პატრონს თუ ვინმეს რამე გიკეთებიათ კიდე მაქueღნისთვის მე ესე მე არ მწევია ერთი რაღაცა ვერ გამიგია. თუ ბრძოლobs ადამიანი თუ ბრძოლobs ადამიანი იბრძოლobs ბოლომდე. თუ არ და გაჩუმდես. გაჩუმდეს იკ გასტროლებს ზე რომ მიდიან იმაში. უ ჩემს აბრძოლო გამოცდილებებს რომ ეხებით მე არასდროს არავისგან დამივალია. მე არ არმია მაყება და სამაყო არაფერი არ იყო 2008 წელი წაგებული ომი იყო 5 დღე გრძელდებოდა 5 დღიდან 3 დღე მომიწია მონაწილეობა რაც მომიწია როგორც მომიწია ისე მომიწია მომიწია კოდორის შეებაში ყოფნა მომიწია ერაყში ყოფნა ესაა ჩემი საყვარელი გამოცდილებები რაც მიმიღია ცხოვრების მანძილზე როდისმე მე თქვია მე ვამაყობ და გმირი ვარ აქედან გამომდინარე უბრალოდ ვიცი რომ ეს რა სისტემაა როგორა და რანაირად მშობთ ვინ რა აკეთა გინდა იმ 2008 წლის ომში და ასე შემდეგ და გმირებად რო წარმომიჩნდებით აქან და თვითონ რუსეთის ძინა ამდე მეうまრ ხალხად ბიჭო თუ ამ ნაირი ტრაკიანი ვაშკაცები ხართ რომ სისხლის ასაღებათა ხართ წასულები აი მართლა გეკითხებით რა სისხლის ასაღებათ თუ ხართ წასულები სისხლი თუ წყურიათ ოკუპანტის უკრაინაში რაგინდოთ უკრაინაში რაგინდოთ აგერდგია ემგურზე რუსები და აგერდგა იმასთან აკუია გორთა აგერდგან აჰაი ხოთ თუ სახელმწიფოსთან თუ სახელმწიფოსგან იარაღის ვერ მიიღეთ აი იქ იყო რა ქვია საიარაღო მაღაზია და გეყიdatatables აწით შეგეძლიათ აწით შეგეძლიათ ვინც слава უკრაინას იძახით და ვენებსიჭით აწით შეგეძლიათ აიღეთ იარაღი იყიდეთ იარაღი და დაესხით ო საოკუპაციო ძალებს და მოუგედებლად მევით გააკეთეთ ხო სისხლი კწურია იქ რა გაუკრაინაში უნდა ისისხლოთ? რუსის?ა ქართულ მიწაზე ისისხლოთ? რატო არ გაუკ? მე სტრაკი არც ერთს. აა მე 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 ვიცი რატო წარა გავქ, მაგრამ აა ამნაირი სისხმონ წყრებული ვაშკაცობ. ეგ გირჩელებივით შეიძლებაიხდით მერე ზოგიერთი ალბათა იმას პატრიოტიზმს დაუძახეთ. გუშინ წერებზე ეს შიბაკი ხალი იყო ჩამოთრეული. აი ეს ეს ავატყופי ეს კრამონიო თუ ვიღაც ქართული დროშა ნასკება ჩაუცვია და საოკუპაციო ხალხთან მივიდა აი ამას უყარს ახლა ქვეყანა და ესა საქართველოს პატრიოტი და მე ვარ საქართველოს მტერი ხო ეს ესა საქციელი და ესა სწორი სწორი მიდგომა ხო ამ ყველაფერთან დაკავშირებით და ეს ეს слаვა უკრაინელები ამას წარсуგრავ. ეს სინამდვილეში ფეხებზენი კიდი ხარ თო და ნასკებად გაიგედა საქართველოს ძროშა. ამას შეიძლება ტრუსი კაცაც და აიმა ნიფხავად და აიმა ლიფათა კიდე საქართველოს ძროშა გაკეთებული და ესეც პატრიოტიზმის გონია. ეს ევროპული ეს солиდარობის ესა დეოკუპაციისთვის ბრძოლა. აი ასე გვედგენ ჩვენ გვერდით. მე მეიტყვიან რატო გაქო პრობლემაო? რა? ვინ და გვეხмара ჩვენ? ვინ და გვეხмара ჩვენ 2092 93 წლებში? ვინ და გვეხмара? არავინ არცერთი სახელმწიფო ჩვენ არ დაგხმარებია 2008 წელს რომში ვინ დაგვეხმარა არავინ არცერთი სახელმწიფო ჩვენ არ დაგხმარებია რასაც ქვია სამხედრო დახმარება არავის არ გაუწევია იქ უკრაინაში თუ რაც ეხება ემას თუ ვინმე იყო ერთი ის უნაუსოს ბატალიონის ხალხი იყვანს შევარნაძის შევარნაძის რეჟიმის ხარდამჭერი ხალხი რომლებიც როგორც აფხაზეთში იბზოდენ ისე იბზოდენ ზუეადისტების ძინა აღნექს სამეგრელოში. ხო, ჩემო თენგო, ნასკათა აქვს ხარტილი და შეიძლება ნიფხავათაც აქვს ხარტილი, იმიტომ რომ საქართველოს გამო ბერფულს იღებენ მაგენი და кайგემრიელაც წვლიან მის ქვეყნებს. და რა გინდათ ეხლა? ᱪემგან რა გინდათ? რომ ამას რო ვამბობ ეს არ xsiამუნებთ? და ზოგზეი ერთმა რო იომეთ და მერე ზოგერ სადღაც წადით და გაიქეცით და იქიდან იძახით слава უკრაინეს და გმიរប სიცოცხლე. და შეიძლება იღავთ ბოლომდე, რატო არ დარჩით? რატო არ დარჩით? თუ ასე ძალიან გინდათ ეს უკრაინელ და თუ ასე უკრაინისტებს თავდადებული ხალხი ხართ. ფეხები არ მომჭამოთ ცხოვრებაში ძირში. რა უნდა მიკნათ, ბიჭო? რა მოუკდები შეიძლება სასაფლაო დამინგრიო? ჰაუნდა მიქნ თქვენ მე? ზაც ვიძია საქმეს მიხედეთ რა. ზაც მიხედეთ საქმეს. და თქვენ თუ თქვენ რო თქვენი ქვეყანა გიყვარდეთ და თქვენ რო თქვენ რო მართლა საქართველოსთვის თავდადებული ხალხი იყოთ, იმასაც იტყოდით რომ საქართველოს დღეს დასაკარგი ქართველი არაყავს. დასაკარგი ქართველი არაყავს და ვისაც ომი თუნდაც კონტურებით უნახია. კონტურებით უნახია ომი ხო? абсолютно так ყველა омис састикиציна аргументе ге. თქვენ რისი მომხრეები ხართ? омის მომხრეები არიან ისინი. ეი, როგორ იცით? როგორც აი ფეხბურთს როგორც ბალეშიკობენ, რა? ეს ეს აი იუვენტუსი, იქეთ რა ქვია რეალი და ეს რა ქვია ბარსელონა რეალის თამაშ რობალეშიკობენ, ასე ბალეშიკობენ იმას რა ქვია. უკრაინა რუსეთის омს ტელევიზორში და შემეიყვვენ იმ განს უკრაინის დროშებს ასე და ეს ლავა უკრაინა და მოდაშია ასე ლაპარაკი. და ვისაც ომი უნახიარ რეალურად იმაზე მეტი პაციფისტი არავინ არა და მტერს არ usurებს. და როგორც ბედნიერი ადამიანი, ვინც ვინც იცის ცხოვრებისეული და ოჯახური ბედნიერება, ხო? ის arras დროს არ usurებს, სხვას უბედურებას. მტერსაც არ usurებს უბედურებას, იმიტომ რომ ინჩის ბედნიერების ფასი რა არის? აბ თქვენ თქვენ ვინახართ, ბიჭო? თქვენ ვინახართ, მაინც ეს ქალები რამ გაგაბოროთათ. რაღაცას ვამბობ, შენც ისე ჩაგაძაღლებენ, შენც ასე მოგივა, შენც ისე მოგივა, შენც მოკლავენ, როგორ ძალა გავმოკლენ შენ აბიჭوارო შეას აეს ხალხი ხართ და მე ქართლობაზე ლაპარაკობ თქვენ ბიჭო? და მე სამშობლოზე და თაუდადებაზე და მე ჩემი პატრიოტიზმის გაზომვა და ჩემი სამხედრო გამოძდილების გაზომვა გინდა? აი მასავით, ბოროდინოს ბრძოლის რუსეთთან ეს რა ქვია, ან აუსტერლიცის ბრძოლის ის ვქენენ რომ იქნებიან, რა ქვია. მე ბრძოლები. საერთოდ ესეა, ცოტას და მიხედეთ თქვენ თავს რა. და აი, აი ახლა ვამბობ, აგერ ფიათ, მეგობარმა დამირეკა, ფსიქიატრი არის და ასეთი რჩევა მომცა რა. ასეთ რჩევა მომცა, რომელიც უნდა გავითვალისწინო. არ ვიცი ახლა და მომივა არ გამომივა უნდა ჩავიდო კრედიტ თავში ხო ჩემო საקי ამაშია ზუსტად საქმე ანწუხელიძე რო ფეხით არ შეე ხო რაქვია დროშასთან მაგიტომ მოკლეს და ესა რაქვია სwidehatშორი ჩემი მეგობარი იყო ესა ცხონებული ტატუნაშვილი რომელიც არ შეე ხო მაგიტომ მოკლეს სამაგიეროდ ეგერ ევროპელმა დიპლომატმა ფეხზე გაიკეტა ეს ქართული დროშა და ამიტომ მოაცხადა солиდარობა და ის არის გმირი და ჩვენ მოღალატეები. და ხავამობდი ამას რატო იცი და მინდა დასრულებისკენ წავიყავო ეს ვიდეო ლაივ. და რატო მინდა რომ ვთქვა. ასეთი რჩევა მომცა რა. ყველა ამდენ ჯერ თამათა წაღარაფელი აღარ შეიძლება თუ ზღვარი აქვს გადალახულია და მე და მეორე. ტვინი კუჭი არ არის. კუჭი ადამიანმა შეიძლება გაიწმინდო. მაგრამ ტვინს ვერ გაიწმინდაო. რაც არ უნდა იფიქროო რომ არი ფიქრო არი ფიქრო ამაზეო ტვინს ვერ ტვინს გაიწმენდა არ ხდება. ამიტომ ასეთი ასეთ ნაგავ ხალხთან რათაც მეტი ურთიერთობა ექნება და რათაც მეც მოусმენ და რათაც მეც აუხსნიო და რათაც მეც შეეცდებიო, ხო? მith უფრო მith უფრო შავ დღეში ჩავარდები ეს ბძოლის მეთოდი არის და დაიმახსოვრე. კუჭიდან განსხვავებით ტვინს ვერ გაიწმინდაოდა. ამიტომ ევროპაში კი ვარ. ხო და ვისავლე მეც ევროპული ღიმილი. გткиვა თუ გიხარია, რა ყველაფერზე გიღიმიან და და ბლოკო მორჩა დამთავرت ევროპულად, ევროპულად, აწი ევროპულად მეgekცევით. მორჩა დამთავرت, იმიტომ რომ სამწუხაროდ საქართველოში მოდასაყოლილი, დაავადებული, უამრავი ლაჩარი კაცია. უამრავი ლაჩარი კაცი. და უამრავი გაბროტებული დედრი. მორჩა დამთავرت тему на на الى اي саберденсю со всео україні туристів ყველაზე кай ადგილები მე ერთ რაღაცას ვიტყვი რა არის რუსების ესეთი გამოთქმა არის ძალიან ძალიან კარგი გამოთქმა არის для кого там байна для кого там мац родная вигациствის ომია вигациствის მშობელი деда терма უკრაინის 엘იტამ узармаზარი ფული დაagro უამრავმა აი ამ ის თან რა გონიათ ეს რა ქვია ბლოგერები რო გახდნენ, რა ქვია слаვა უკრაინეს მაძახებლები და ჟურნალისტები და ყველგან უკრაინა და უკრაინა და უკრაინის ხარეზე რო არის, ყველა უზარმაზარი ფული იხარჯება ომის პროპაგანდაში. უამრავი ფული არის ამ ყველა ფერში აღებული. ამიტომ უკრაინის ომი აძღებს ყველას. აძღებს. აი ამ слаვა უკრაინეს ამათ რო ფული არ მიცე, ამათ რო ფული არ მიცე. მეორე დღეს არ გახსენდებათ უკრაინა ამიტომ ეს უკვე დიდი ხნის გადახდილია საინფორმაციო ომისთვის და ოდესღაც ჩვენ აქ რაღაცას საუბრობთ, ოდესღაც რაღაცას საუბრობთ. ამიტომ ვართ ჩვენ რუსეთუმები, რომ სიმართლეს ვამოთ, ეს მაგათ, მაგათ თამაში უხდია ფულს, რომ ასე მოწამლონ ადამიანები, ასე მოწამლონ ადამიანები. და ეს მოწამლული ადამიანები, მე რა ესე სულიყოს ასე ქაოსი. ამიტომ ძალიან კარგადთვის ძალიან ბევრ ბიონაგავზე მუშაობენ, რომ შესაძ საკუთარი აზროვნება კოკოპალიანიო მარდა მარ მე უკრაინის ომი თუ არაა ჩემო კარგო მარტო ჩაერიონ აგერ 30 კილებამდე შეეარაღებული ნატოს სახელმწიფო არის და შეიძლება იყანონ ავიანტი ჯარი და იომონ რაუნდათ ამ გაძალყავებული საქართველოს და რაუნდათ საქართველოს მი ნი ტერიტორიები ვერ დაუწვია და ჩვენ რა აგინდათ ერთი შეიძლება იყანოს ამერიკამ მისი ჯარები საუკეთესო გაძვნილი საზღაუო ქვეითები როყავს ბრიტანეთმა შეიძლება იყანოს პოლონეთმა შეიძლება იყანონ თუ არა მარტო უკრაინის ომი შევიდნენ და იომონ აა მე რას ვთხოვენ? გადაშენების პირას ვყოფ ერს, წითელწიქში შეტანილი ერს. შეიძლება იყვნენ, მისი ჯარები. თუ პირდაპირ ომი არ უნდათ, ამორიცხონ იმედა რქუია. შეერაღებული ძალები და სამოქალაქო პირები გახადონ, მთელი ბატალიონები მიაყერონ უკრაინული დროშები იქით ეგ და შეუშონ ისე. ჩემგან აუნდოთ. მე რას ვთხოვენ? თავის ძروزენ ათქომიაქ ცხონებული კონსტანტინე გამსახურძია სხვის омშიო სიხარული ჩლეგი მიდისო. ო ქართველებს ეს სიშლეგე გвахასეათებს. არა ამაში მოსაწონე და გასახარი არაფერი არაა. არა უკრაინისა საქართველოს ბედი წდება უკრაინაში. აი კაც. საერთოდ ვინმე ახსოვს საქართველო? ან ახსოვდა როდესმე? რა შეიძლება მაგ омს კიდე? ეხლა ერთმა დამიწერა ში არასწოროო. შეარასწორო ომი რუსეთმაო დაიწყო და კი ბატონო კი ბატონო რუსეთმა დაიწყო ომი რომლის საბაბიც მითხა უკრაინა ხო რა გინდათ მერე რუსეთმა დაიწყო ომი საქართველოსი რომლის საბაბიც მითხა სააკაშვილი რა ვქნათ ახლა მერე ඊშა დაიწყო ამერიკამ ომი ერاقში საქართველოს საბაბი არ მიუცია 사담후세ინის მაგრამ დაიწყო ომი დაიწყომი ავღანეთში, დაიწყომი ლივიაში, დაიწყომი სირიაში. მე მე ვინ გაასამართლა ამერიკა? რატო გგონიათ რომ ვინმე რუსეთს გაასამართლებს? ეს ერთი. მე და მეორე რატო არ გინდათ სიმართლეს რატო არ ხედავთ? აი წარმოვიდგინოთ, ეხლა ჩვენ ასეთი სიტუაცია. თურქეთს რომელსაც მიტაცებული აქვს ჩვენ ტაউকლარჯეთი, მოხდა თურქეთში გადატრიალება, ანკარაში მოხდა გადატრიალება. მოვიდა რაღაცა ისეთი მთავრობა, რომელ მთავრობასაც ეს ჩვენი საქართველოს, ვინც ცხოვრობენ თაოკლარჯეთში და ლაზები, ნუ ლაზები და თაოკლარჯეთის ხალხი არ დაემორჩილე. არ დაემორჩილე რამთავრობას და გამოაცხადა სინააღმდეგობა ამ თურქეთის შემადგენლობაში ყოფნის. და თხოვე საქართველოს დახმარება და საქართველოს არის 140 მილიონიანი ბირთული ირაკის ზესახმწიფო. თქვის ისტორიული მიზეზა. არ დაეხმარებოდე? არ დაუკრავდით ტაშს არ დაუკრავ მე მე გეუბნებით რომ მეピრადად ვიქნებოდი მომხრო ჩვენი ისტორიული მიწა და ჩვენი ხალხი გამენთავისუფლებია თურქეთისგან აცი არის ეს ტერიტორია ისტორიული რუსეთის იმპერიის თუ სიმართლე გინდათ და იქ ცხოვროს რუსი ხალხი და შესაძაც მოხდა და 8 წლის მანძილზე მიდიოდა ეს ბოйня ხო 8 წლის მანძილზე კიდე უқуრებდნენ. მაგრამ ამის ასე შეხედვა არავის არ უნდა. იმიტომ რომ ეს სიმართლეა. და არც ის ომი არ იქნებოდა კიდე. ანუ ეს ომი არ, ყაი, დიდი ძალები საჭირო რომ რომელსაც გადახდილია ეს ყველაფერი და არავის არ აინტერესებს უკრაინელი ხალხი და არავის არ აინტერესებს უკრაინის სახელმწიფო. ესა სიმართლე. და ეს სიმართლე თქვენ არ გინდათ. კიდე ერთხელ გეუბნები ჰე თუნდაც აზერბაიჯანის წარმოwdirნოთ ხო აქვს ჩვენი საინგილო შეიცვალ ალიევის რეჟიმი და რაღაცა ცუდად მოექცნენ საინგილოებს ქართველებს და საინგილოებს ქართლობამ გამოაცხადა პროტესტი და თხოვა დახმარება საქართველოს კაც და რვა ძილზე საქართველოს უყურო და საინგილოში ქართველებს როგორ ხოცავდა თქვა ბაქო წარმოwdirნოთ და ამ დროს საქართველოს აკძალა რო დაეხმაროს არ დაეხმარა და ერთხოს ღუდა ეხმარებოდა. ამიტომ ვინც მიცა საბაბი რუსეთს ომი დაეწყო, იმას უნდა ეფიქრა, მისი ქვეყანა ღირდა თუ არ ღირდა. ამდენი სისხლი და ამდენი მსხვერპლი ღირდა თუ არ ღირდა? კისერიუტეხია რუსეთსაც და კისერიუტეხია უკრაინასაც. სულ ფეხებს ემკიდია ერთიც და მეორეც. საერთოდ არ მაინტერესებს. სიმწარის მეტი ჩემ ქვეყანას არც ერთიდან და არც მეორიდანაფელი არ მიურخي. არა, ჩემი საქმეა იქ. ჩემი საქმე არი, ჩემი ქვეყანა. მაგრამ ჩემ ქვეყანაში მე არ მე არ მაჭერებინა ჩვენ არ გვაჭერებინა. თქვენ უკრაინის პატრიოტები გამოდით და საქართველოს და ქართველების ძინააღმდეგი და უკრაინელ პოლიციელს გაاومარჯოს. მართლა კანონი დაარღვია და უნდა მოეკლა, აბა არ უნდა მოეკლა ო? აი ამის თქმა მინდოდა რა და საბოლოოდ გისმამ წერდეს უკრაინოლოგებს რა. მე თქვენთან განსაკუთრებით კაცებთან ერთმა შიბაკმა ისიც მომწერა რომ ანუ აი შენ ოჯახსო ნохავთო და მოგქთხოთო პასუხსო მე ოჯახი აღარ დამჩა მამაჩემი გარდაიცვალა ჩემი ძმაც გაქცეულია მეც გაქცეული ვარ ერთი მოხუცი დედამ ყავს სახში ესეთი მისღერი ჩამოუვარდება და ჯიჯილაგიანად ამოგიიღებენ შეიძლება რო იყოსო და ავაწყოფ ვისაც ვინც მაგე მომწერე და კარგად იცი და კარგად იცი რასაც მიიღებ მაგისგან ასეთი араკაცები ხართ თქვენ ბიჭო ასეთი араკაც ასეთი نابოზურები ხართ მაგაც ტრის ოჯახზე რა გამაფიქრებიებს ატხოვებო თქვენ. კარგად ძანდებოდეთ, დიდი მადლობა ყველა სურათებისთვის. აი ამის თქმა მინდოდა. ერთხელ თქვი და მომთავრებდა, თუ ვინმე კიდე რაღაცა პრეტენზია ექნება, ის განანძღა, ის გამოლანძღა, ის განანძღა. ამას უთხრა, იმას უთხრა, მოი კიდე ამ ვიდეო ლაივს ხელი და ჩაუგდეთ წSqlClient და უყუროს და მოусმინოს ვისაც უნდა რა. კისერი და წინჩხი უტეხია ჭორიკანა ხალხი და ბოზებით ავსებული არის საქართველო. გაბოზებული არის ძალიან დიდი ნაწილი ერის. მანეთსა გაყიდია. ზოგი მისასკულიზე, ზოგი ბიზნესკულიზე, ზოგი უკრაინის გულისთვის, ზოგი ამის გულისთვის, ზოგი იმის გულისთვის. დაეტია რა შენი ქვეყნისთვის და დაეტია შენ თყავში რა. და მიხედე შენ თავს. და შენი გიყვარდეს, ქართულმა ქართელი შეიყვარეთ. და არა ის, რომ ქართულს ვიღაცა რომ მოკლას და ტაშფანდურს რომ მართავთ, რომ მართალი იყო, უნდა ჩაი, აქამდე უნდა ჩაეძაღლები, აქამდე უნდა მოეკლაო. და ჩვენ თუ, ჩვენ თუ ეს რამე ვთქვით? ჩვენ თუ რამე გამოვხატეთ ამაზე რო? ეს არა, სწორი ბიჭო, წილა უბრალოდ შეუიარაღებელი კაცი, ბავშვების თვა წინ მოკლეს და ცოლ შეურაცხופას აყენებდნენ და ასე შემდეგ. შენ რუსეთუმე ხარ. შენ ჩასაფრებული ხარ, შენ ესახარ, შენ ისახარ. ყველა გიყვარ თქვენი დედა შევეც, ვინც ამ ყველაფერს ამართლებდი, ვინც ამას ამართლებდი, თქვენი დედა მოუტყანო ყველაზე რა. კვლების მხარეზე ხარცუ ყველა. კვლების და ყველა გეზიზღებაქ. небеის მიერს დაუდგები თქვენი ერის წინაღმდეგ. აი ესეთი ბოზები ხარ, გაიგე? გამოაქვეყნეს იქ. აწუდი ფაქტი მოხდა, მაგრამ ასე შევხედოთ ახლა ჩვენ ამას. სინამდვილეში რამოდენიმე მომწერ არ ვიცი, ახლა რამდენად სწორი ინფორმაცია და რამდენად არა არ ვიცი. ეს ბიჭიაც ბიზნესმენობდა, თან ცოტა კრიმინალური ის ისქონდა, წარსულში და რაღაცას და ეს ადეიშვილის დამყარებული რეკეტი როგორ ხდება? წართმევა, ჩამორთმევა, ამას მაგა კოლომოისკი დაიჭინეს კიდე იმაში, მიმდინარეობს რა და არ გადაიხადა ამ ბიჭმა ფული და გაუკეთეს ეს და მოკლეს. რა, გიკვირთ, ა არ მოხდებოდა? აი ესეთი რეფორმირებული პოლიცია გააჩნიათ ეს. მის შას რეფორმირებული პოლიციაა. კარგად ბრძანდებოდით.